დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და აი ამ პროექტის შემქმნელებს, ვინც ასეთი კარგი პროექტი შექმნა, ეს არის სტიმული, რომ ეს ახალგაზრდები, რომლებმაც უკვე კვალიფიკაცია პირადად ჩემი შვილის მაგალითი აიმაღლეს კვალიფიკაცია და საჭიროა მათი დაბრუნება საქართველოში. წარმატებით ახორციელებს ოპერაციებს ევროპის ქვეყნებში, განსაკუთრებით აფრიკაში. ხშირად, აი ეხლაც რამოდენიმე კვირის წინ იყო რუანდაში, ხშირად დადის სენეგალში, იქ სადაც ჭირდებათ ხელმოქმედება. ეს არ არის რაღაცა ანაზღაურებადი და რაღაცა ბიზნესი მისთვის. და ძალიან კარგ საქმეს აკეთებს და ძალიან კარგია რომ ყავს დამნათხავი და დამფასებელი ხალხი თქვენი სახით პირველ რიგში და დიდი მადლობა ამისათვის. ძალიან სასიამოვნოა, როცა შვილი სულ რაღაც 40 წლის ასაკში, ახლახანს გახდა 40 წლის, აღწევს ასეთ შედეგებს, რომ საქვეყნო აღიარებას პოულობს მისი ხელოვნება, მისი დამსახურება, ეს უფლის ნება ალბათ, რომ მან შეძლო თავისი ცოდნა, ინტელექტი ასე აქტუალურად გამოეყენებინა ხალხის სასარგებლოდ. ეს არის და ეს დიდი მადლობა ამ პროექტის განმახორციელებლებს და კეთილი საქმის დამნახველებს.